ზუსტად რამდენი კაცი იყო ჩემს ბოლო დაბადების დღეზე? 200, 200, 200. იყო, რამდენი დაპატიმრებული არა. 78. 100-დან 100. ბოლო. აა ვერც ერთმა ვერ გამოიცნო. 140 მოვიდა, 170 დაპატიმრდა. მე ყველაზე რო რა მიყვარს ყველაზე მეტად? განათებები. ჭორაობა. რატო ვარ ლამაზი? იმიტომ. რამდენი კვადრატია ჩემი რამდენი? ლოლამ გამოიცნო, ლოლამ გამოიცნო. გადაგვიდი კითხვა. რამდენი წლის გავხდი? 31! დღეს ჩემს დაბადების დღეა, ყველა მეულოცე. რამდენი ცხენის ძალა აქვს ჩვენ 650. ყველა. ვინ ბოლო ორი ციფრი ჩემი ტელეფონის ნომრის. მოიცა, მე მასზე პირებ და 30, 30. გამომაჯინე! ვინ მეზიზღებით ყველაზე მეტად? პატა! რა არის ჩემი ჰობი? ცეკვა! მაჩა, მაჩას ნალევა. როდის გამოდის ჩემი კლიპი? 4 აპრილს მაგდას კლიპი. აი. რამდენი ვარ სიმაღლე? მე რა 71. 73, 14, 13. მეტრა ნახევარი ნახტომში. რა ქვია ლოლას ბებიას? ელიგია ზაკარევიჩ უტებ. რამდენი ფრჩხილი მაქვს ფეხის თითებზე? ექვსი, ოთხი, ოთხი. ნახევარი, ნახევარი. არ გაქვს ფეხის თითები. რვა გაქვს. არა, რატო ამოუვიდა? საერთოდ არ გაქვს ფეხის თითები. ორი არ მოგვიგო რას დროხდა რა. რა ქონდა? ვინ ვიყავი ჰელოუინზე? დედ ბადი, კი არა. გაიწყვიტე ხმა. ქალირებით. აუ მე არ მჩანუარ. მოდი, მოდა ბოლო ბლოგი. ჩემი პირველი სიტყვა. დედა! ბლოგი. გორი! სულგუნი. რამდენი წლის ვარ? 35. 28. 28. მიდი. ჩემი საყვარელი ფერი. გიორგის ფერი. ახლოს ხარ, ახლოს ხარ, ახლოს ხარ. წითელი. კრემისფერი. აი ხა ჩაიკუზე გოგო, გადა რამდენად ბობო? რამდენ სანტიმეტრზე მაქვს ლაინერი გასმული? რამდენ თითზე გავიხსენი? ანუ რომ მშობიარობდი, ოთხ თითზე ვიყავ. რამდენ ხანში გავაჩინე ბავშვი, მიდი. რამდენ ხანში გავაჩინე ბავშვი? 15 წუთში. გაჭიდვაში. რა, ვერ გამოვა. ლუკი, ჩემი გაწული ლუკი, გაწუხე. წესიერი თქვი ქალაშე, ვერ. ხო, რაღაც დებილობა. მიდი. რომელი სუნამო მაჩვენებს დღეს? პენგალიონი, პენგალიონი. მიდი. რომელია ჩემი საყვარელი დუხი? რელიგია ზაკარევიჩ უტე. Part 2. ოჩა.